ვისაუბროთ ლითოლოგიის ფაქტორის როლზე გეომორფოგენეზისში. ლითოლოგიურ ფაქტორში იგულისხმება ის თავისებურებები, რომლებიც ქანებს აქვთ რელიეფისთვის დამახასიათებელი ნიშნის მიცემაში. ქანები მოგეხსენებათ ერთმანეთისგან განსხვავდება სიმტკიცით, ფორიამებით, სხვადასხვა ნიშან-თვისებებით, ამიტომ გარიგანი ზემოქმედების შედეგად სხვადასხვა ქანი სხვადასხვანაირად რეაგირებს და შესაბამისად ქმნის რელიეფის ფორმებს. ზოგი ქანი უფრო ნაკლებად მედეგი არის გარიგანი პროცესების მიმართ, ზოგი უფრო მედეგი არის, ამიტომ ამის მიხედვით თუ სად არის გავრცელებული ასე თუ ის ქანი, შესაბამისი რელიეფის ფორმები იქნება. მაგალითად, რომ ავიღოთ კირქვული ქანები, ისინი ყველასაგან განსხვავებული ქანები არიან და კირქვებში გამომუშავებული რელიეფიც განსხვავებული არის სხვა ქანებში გამომუშავებული რელიეფისაგან. როგორც წესი, კირქვულ ქანებში გამომუშავებული რელიეფი არის, ესე იგი ზედაპირი არის უარყოფითი ფორმების სიუხვით გამოირჩევა, მაგალითად დოლინები, პოლიები, ესეთი სპეციფიკური ტერმინები არის გეომორფოლოგიაში, ჩაღრმავებები, ძაბრებისა და წყლარამების სახით, აგრეთვე მიწისქვეშა ფორმები, მღვიმეების სახით, ეს დამახასიათებელი არის კირქვული რელიეფისათვის. ამის საპირისპიროდ რელიეფი, რომელიც განვითარებული არის თიხებში, მერგელებში და თიხაფიქლებში, სულ სხვანაირი არის. აქ ძირითადად განვითარებული არის მეწყრული პროცესები, ღვარცოფები და ასე შემდეგ. ზედაპირი უფრო გლუვია, ესეთი არ არის, როგორც თქვათ კირქვულ ქანებში გამომუშავებულ რელიეფში. სულ სხვანაირი რელიეფის ფორმები აქვს ქანებს, რელიეფის ფორმები აქვს ძირითად ქანებში, კრისტალურ ქანებში გამომუშავებულ რელიეფს, როგორც არის გრანიტები, სეინიტები და ზოგადად მაგმური ქანები, რადგან ისინი მედეგები არიან გარიგანი ზემოქმედების მიმართ, ესე გარიგანი პროცესების მიმართ, ამიტომ რელიეფიც შესაბამისი არის. გარდა იმისა, გარდა ქანების შემადგენლობისა, დიდად არის დამოკიდებული რელიეფის შექმნა კლიმატურ პირობებზე. შესაძლებელია ერთდაიგივე ქანები სხვადასხვა კლიმატურ პირობებში სხვადასხვა რელიეფს ქმნეს. მაგალითად, იგივე თიხები, ჩვენ ვახსენეთ, რომ სადაც განვითარებული არის თიხები, განვითარებული არის ღვარცოფები, მეწყერები, როგორც წესი, უფრო გლუვი ზედაპირია და ასე შემდეგ. მაგრამ თუ კი თიხები განვითარებული არის არიდული ან მშრალი ჰავის პირობებში, აქ უკვე ხდება ეგრეთ წოდებული ბედლენდები, ესე იგი სულ სხვა სახის რელიეფს აქვს, სულ სხვა სახის რელიეფი არის განვითარებული. რელიეფის შექმნის თავისებურებები დამოკიდებულია აგრეთვე ქანების წყალგამტარიანობაზე. არის ქანები, რომლებიც წყალს ატარებს მეტნაკლებად და არის ქანები, რომლებიც უფრო ნაკლებად ატარებს წყალს. შესაბამისად, ამ ქანებში განვითარებული გეომორფოლოგიური პროცესებიც სხვადასხვა მექანიზმით მიმდინარეობს და შესაბამისად რელიეფის ფორმებიც სხვადასხვანაირი იქნება. მაგალითად, ქანები, რომლებიც ატარებენ წყალს, იქ შექმნილი რელიეფი გამოირჩევა ზედაპირული ფორმების ნაკლებობით, რადგან ეროზიული პროცესები ზედაპირზე ნაკლებად მიმდინარეობს, რადგან წყალი ჩაიჟონება სიღრმეში და ესე იგი ეს რელიეფის ფორმები გამომუშავდება წყლის ჩაჟონვის შედეგად გამომუშავდება სიღრუვეებში, ქანების სიღრუვეებში. ამის საუკეთესო მაგალითი არის კირქვული ქანები, რომლებშიც განვითარებული არის მღვიმეები და სხვადასხვა მიწისქვეშა ფორმები. ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს ხსნადობას ქანებისას. იგივე კირქვები ხსნადი ქანები არის, როგორც თქვით, წყალი ჩაიჟონება კირქვებში და რახან ხსნადი არის, კირქვები სიღრუვეებში ქმნიან საოცარ ფორმებს მღვიმეების სახით, სხვადასხვა მიწისქვეშა ფორმების სახით და ისეთი განსხვავებული რელიეფის ფორმები არის მიწისქვეშაში, რომ ამაზე ჩვენ უფრო ესე იგი ქვემოთ ვილაპარაკებთ ცალკე თავში. მნიშვნელობა აქვს აგრეთვე ქანების ნაპრალოვნებას და განწევრებას. ზოგიერთი ქანი უფრო მეტად დანაპრალებული არის, ზოგი ნაკლებად, სადაც დანაპრალებული არის ქანები, იქ რა თქმა უნდა ფიზიკური პროცესები უფრო ინტენსიურად მიმდინარეობს გადაციების და გადაცხელების, გადახურების შედეგად. გარდა ამისა, ნაპრალებში ჩაიჟონება წყალი, შესაბამისად ზამთარში და ზაფხულში ეს წყალი იყინება, ფართოვდება და ასე შემდეგ და დროთა განმავლობაში იმ ქანებში, სადაც ნაპრალიანობა არის, უფრო ინტენსიურად მიმდინარეობს გამოფიტვის პროცესები.